პანდემიის პირობებში აღმოჩნდით სახლში, რაც უკვე ნაკლებად იყო საშუალებები, რომ სამსახური მოგვეძიებინა. პანდემია რო დაიწყო, მაგ დროს გერმანიაში ვიყავი, გერმანიაში სადაც სამსახურები გაჭირდა უკვე, ჩამოვედი საქართველოში და დავიწყეთ უკვე იმაზე ფიქრი, თუ რა შეიძლება და გავუკეთებინა აქ. ისეთი, რომელსაც დიდი თანხის დახარჯვა არ დაჭირდებოდა და ეფექტს მალე მოგვიტანდა. ანუ დავიწყებით საქმეს, ხო, დაახლოებით 3 თვე, 4 თვე ვსწავლობდით თეორიულად უყველაფერს. მოვიძიეთ თითქმის ყველანაირი ინფორმაცია, რაც ქართულად ვერ მოვიძიეთ. უცხოენებზეც მოვიძიეთ ინფორმაცია და შემდეგ უკვე გადავწყვიტეთ, რომ მოგვიყანა რომ პრაქტიკაშიც მიგვეღო გამოცდილება. 5 ჯიშის კურსები ყავს, ზოგი თბილისიდან მოვიყვანეთ, ხაშურიდან რამდენიმე და 1 ჯიშიც სომხეთიდან გადმოვიყვანეთ. კარგი ჯიშია საკმაოდ და ვფიქრობთ, რომ აი სომხეთიდან გადმოყვანილი ჯიშს გავამრავლებთ უკვე და აკაც მივცემთ ფერმერებს საშუალებას, რომ ეგ ჯიში გაამრავლონ, იმიტომ რომ ბევრად სტრაფად იზრდება, თეთრი ზელანდიური. ძალიან სტრაფად იზრდება, საკვებთან პრობლემა არ აქვს, თითქმის ყველაფერს ჭამს და ადვილი მოსავლელია რა ეს. კურდღელი იმიტომ ავირჩიეთ, რომ ძალიან სტრაფად მარვალდება. შესაძლებელი არის ეფექტის მიღება მალევე რა, დაახლოებით 9 წელიწადში უკვე შეგვიძლია, რომ დიდ რაოდენობაზე ავიდეთ და უკვე როგორც ბიზნესი ისე მიუდგეთ, არა როგორც გართობას და რაღაც ოჯახურ პირობებში ყოლას. ჩვენ შემთხვევაში თვითღირებულება ძრება 1 კურლის დაახლოებით 4 ლარი და დასაკლავ კონდიციამდე არის 1.5 კილო-დან 2 კილომდე სუფთახორცი უკვე. 18 ლარად ვაპირებთ რეალიზაციას. ფერმა იქნება თითქმის ავტომატიზებული, წყალი მიეწოდება ავტომატურად, ეგ წოდებული ნიპელების საშუალებით. საკვებურებიც ისე ვაწყობთ, რომ სადაც კვირაში ერთხელ დაჭირდება რეზერვებს შევსება და ავტომატურად იქნება მიწოდება. ჩამრეცხი სისტემები აწყობაც დაწყებული გვაქვს, ძალიან მნიშვნელოვანი არის კურდღელის შემთხვევაში, რომ იყოს სისუფთავე ფერმაში. საქართველოს ჩართვით ავტომატურად ირეცხება მთელი სისტემა სართულებს შორისაც და იატაკიც. და გადის უკვე გარეთაც რეზერვუარს ვაკეთებთ, სადაც უნდა გავიდეს აღნიშნული მასები და არც ის არ არის დანაკარგი რა. იმის თქმა მინდა, რომ თითქმის უდანაკარგო ფერმა გვექნება, აღნიშნულ სასუქს გადავამუშავებთ და გავყიდით როგორც მცენარეების, ასევე სასოფლო სამეურნეო სავარგულებისთვის. რაც შეეხება საკვებს, რაც უნდა ვაჭამოთ, გავაკეთეთ კომბინირებული საკვების საწარმო IP სამყაროს დახმარებით, გრანტი მოვიპოვეთ, გაეროს გრანტი, სადაც დავამზადებთ გრანულს აღნიშნული ფერმისთვის, ასევე აღნიშნული საწარმო მომსახურებას გაუწევს სხვა ფერმერებსაც, ვისაც სურს, რომ თავიანთი ფერმები გადაიყვანონ ახალ სტანდარტზე, რასაც გრანული ტკვება ქვია. ჩვენ ჯერ არც რეკლამა გაგვიკეთებია, არც გაყიდვა დაგვიწყია, მაგრამ უკვე გვირეკავს ხალხი და უკვე არის მოთხოვნა. მაგრამ ჯერ არ ვიგით რა, სადაც დეკემბრიდან საახალწლოდ დავიწყებთ უკვე დიდი რაოდენობების გაყიდვა. და მოუწოდებ ყველას, რომ დაიწყოს აღნიშნული საქმიანობა, რაც მეტი ფერმერი იქნება, ინფორმაციაც მეტი იქნება, მეტი ადამიანი დაიწყებს კურდღლის ხორცის ჭამას და ჩვენც გვეშველება ალბათ.